Elapi, autoritetul companiei romelis țină să arce nu telecompania imediat dacă tit culebeps muam zadeps. Sau ele s-a mușa oeps, s-a zugat o ebrevi azrisa, da business-i sculebis arte și orice centri, curbi și asculebs. S-a zugat o ebrevi azrisa, sculebis și degepski, ce nimic urebeli ucă mai sidan, exit poski, ușual ud arce unebis dresihilaus. Romel politicul partia. Dres Gelap International, planetis ყველა კონტინენტზე 60 ქვეყანაში მუშაობს და მსოფლიოს მოსახლეობის 80%-ს ფარავს. Ის საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანაში შეერთებულ შტატებში ყველაზე რეიტინგული და სანდოკლებითი ორგანიზაციაა. Gelap International-ს 70 წელზე მეტი ხნის გამოცდილება აქვს კონკრეტულად Gelap International-ის უნიკალური მეთოდების შექმნასა და დახვეწაში, განსაკუთრებით საარჩევნო კვლევებში. Ისინი გამოვცადეთ და დაამტკიცეს ქმედითობა მსოფლიოს სხვადასხვა კონტინენტზე და განსხვავებულ სიტუაციებში. Gelap International-ის მიზანი ყოველთვის იყო ხალხისთვის მიეცა პოზიციის გამოხატვის საშუალება და ხელი შეეწყოთ დემოკრატიისთვის. Gelap საქართველოში მუშაობის ისტორიაც აქვს. Მათი მონაცემები ყოველთვის ყველაზე ახლოსაა რეალობასთან. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით სალომე ზურაბიშვილმა ამომრჩეველთა 59.52%-ის მხარდაჭერა მიიღო. გრიგოლ ვაშაძემ კი 40.45%-ის. ამარჩევნებზე exit poll-ებს ორი კომპანია ატარებდა. ერთი Gelap International-ი, რომელთანაც იმედი თანამშრომლობს. Meore Edison Research. Edison Research-ის მიხედვით ზურაბიშვილს მხარი ამომრჩეველთა 55%-მა დაუჭირა, ვაშაძეს კი 45%-მა. Ეს მაჩვენებელი გაცდა ცდომილების დაშვებულ 3%-იან ზღვარს. რაც შეეხება Gelap International-ის მონაცემებს, 57% ზურაბიშვილი და 43% ვაშაძე. ცდომილების ზღვარის გათვალისწინებით Gelap International-ის კვლევა ზუსტად ასახავს არჩევნების შედეგებს. Თუ დასმული კითხვები არის სამართლიანი, შერჩეული ნიმუში კარგად წარმოადგენს სამიზნე აუდიტორიას და გამჭვირვალობაც დაცულია. Ვაქვეყნებთ კითხვებსა და მონაცემებს, რომლების ხელმისაწვდომია მოსახლეობისთვის და შეუძლიათ ნახოთ რამდენად სწორად გავაკეთეთ საქმე. Ამით უკეთესად ვიგებთ თუ რას ფიქრობენ ჩვენი მეზობლები, ჩვენი საზოგადოება და ბოლოს რას ფიქრობს ჩვენი ქვეყანა. Საბოლოოდ ეს მომგებიანია ყველასთვის. Gelap International-ის წევრები, ასოცირებული პირები და პარტნიორები წამყვანი სახელმწიფო ინსტიტუტები არიან, რომლებიც ზედმინ წევნით კარგად იცნობენ ადგილობრივი ბაზრის კვლევის მეთოდებს, ტექნიკას, სტატისტიკურ მონაცემებსა თუ ადათებს. Ასევე კონკრეტული ქვეყნის კულტურულ განმასხვავებელ მახასიათებლებს. Gelap International-ი ყოველდღიურად მუშაობს ცოდნის გაზიარებაზე კვლევის ახალ შესაძლებლობებზე. Აქვს უნიკალური და ფართოდ აღიარებული გამოცდილება და შესაძლებლობა იმუშაოს მსოფლიოს მასშტაბით. Საქართველოში საველე სამუშაოს ტრადიციულად Gelap International-ის წევრი საქართველოს საზოგადოებრივი აზრისა და ბიზნესის კვლევის საერთაშორისო ცენტრი გორბიში ასრულებს. COVID პანდემიამ კვლევების ჩატარების სტილი შეცვალა. Მართალია, რომ კორონავირუსმა უპრეცედენტო გამოწვევის წინაშე დაგვეყენა, მაგრამ ჩვენ შევძელით მისი მიღება. Ჩვენ გადავდეთ პირისპირ ინტერვიუების ჩატარება და ვქმნით პანელს, რომლის ფარგლებშიც ადამიანებს ტელეფონით გამოკითხავენ. Ჩვენ მას ვეძახით საქართველოს მოქალაქეების ხმას და შეგვიძლია მისი შექმნა, ვინაიდან გაგვაჩნია უნიკალური რესურსები. Გვაქვს უახლოეს წლებში ათასობით პირისპირ ინტერვიუირების მეთოდით გამოკითხული რესპონდენტების ტელეფონის ნომრების ბაზა. Ეს საშუალებას გვაძლევს დაუკავშირდეთ ადამიანებს, რომლებსაც ვერ დაუკავშირდებოდით შემთხვევით შერჩეულ ტელეფონის ნომრებზე დარეკვის შედეგად. Telecompania Imedi და Gelap International Imedis მაყურებელს ეტაპობრივად შესთავაზებენ საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებს. Კვლევები მაისიდან დაიწყება და არჩევნების დღეს exit poll-ებით დასრულდება. Ამ კვლევის შედეგებს კი Imedi ეტაპობრივად გამოაქვეყნებს.